არ ეკრძალება თქვენ თუ კი აძლევთ შენობის. მაგას არც ჩვენ არ ვუკრძალავთ და არც კანონი გვაძლევს მაგის შესაძლებლობა. თქვენი მხრიდან რა თანადგომაზეა საუბარი? მე რა უნდა დავიცვა კანონი, რაც არის კანონი, კანონს. აი ამ მხრივ, როდესაც ვთქვათ მოხდეს შევიწროება ამ ადამიანების და ვთქვათ შეუვარდნენ, აი გამგეობას რა რეაქცია? ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არ მოხდეს დაპირისპირება. ჩვენ მათ ალტერნატიული ადგილი შევთავაზეთ აქვე ქალაქის ცენტრში. ოღონდ ესეთი ცენტრი არის, სადაც ახლა ამათ უნდათ მაინდამაინც ეს ცენტრში არა. სულ სად რაღაც არიდან რუსთაველის ქუჩიდან 100 მეტრში ცოტა ქვემოთ ალტერნატიული ადგილი. ანუ რო აეშენებინათ? აეშენებინათ რაც უნდათ, მაგრამ ამაზე წავიდნენ კატეგორიული წინააღმდეგობები. რა ადგილს ითხოვენ? არც ითხოვენ თავიანთ ადგილს, სადაც არის პირდაპირ ცენტრში უნდათ და ეხლა ჩვენ კი ბატონო, ჩვენ კანონის ვემსახურებით და კანონს დავიცავთ, მაგრამ ამ ხალხს რა უქრავთ ახლა? ხალხს როგორ მწვავე რეაქციის გამო ჩემმა წინა მოქმედებმა, ვინც იყო აქ საკრებულოს თავმჯდომარე და გამგებელი, თავიანთი გამოცემული ნებართვა შენობაზე გააუქმეს. ეხლა მათმა იჩვილეს სასამართლოში, მოიგეს სასამართლო და მიიღეს ნებართვა გაგრძელების. ანუ.